ესე იგი ჩვენ ერთი თამაში კიდე გვინდა შემოგთავაზოთ, რომელსაც ქვია, რა ვიცი, ინტუიცია, ჟურნალისტის ინტუიცია, პოლიტიკოსის ინტუიცია. ესე ქვია, ესე დავარქვი. რაში მდგომარეობს? ეხლა მონიტორზე წავა ვიდეო, სადაც ორი პოლიტიკოსი ზის და რას ჩაიდენენ, უნდა გამოვიცნოთ ჩვენ. მოკლედ ვიდეო რაღაც მომენტში პოლიტიკოსები რას ჩაიდენენ? თავს შეირცხვნენ. კი, მაგრამ ჩვენ გვაქვს სამი სავარაუდო პასუხი თვითონ ვიდეოზე და იქიდან ერთ-ერთი უნდა გამოვიცნოთ. გუნდებად ვიყოფით. მოიწი აქ ჩემთან, აი ეს. ხო. აი ასე. Two men in black-ები. მოკლედ წავიდეთ გზადაგზა გავიგებთ მე მგონი. გავუშვათ ვიდეო ძალიან. გავუშვათ ვიდეო პირველი, რაღაცა მომენტში დაპაუზდება და მე ჩვენ დასრულება უნდა გამოვიცნოთ. დაუყურება არ გეღისება და რაცა გაკეთეთ მე უნდა წადი. ხო, არ გვინდა წყევლა. ეხა ნახეთ რა. არ გვინდა წყევლა, ეხლა. ეხლა ნახეთ რა. წყევლა, ეხა ერთი რა არის ვარიანტები? ვარიანტები, მე პირველად ვკითხულობ. ეტყვის ქალოსია და ატყდება ჩხუბი. მეორე, ესვრის ფეხსაცმელს და ატყდება ჩხუბი. და მესამე, ბექა ბასილაია მოწინააღმდეგეს ეტყვის რომ ის არის ქალოსია და ატყდება ჩხუბი. მე მესამე მგონია. მე პირველი და მესამე ერთად. მე განსხვავებები მგონია რომ ეტყვის ქალოსიაო შენო. ჩემი ვერსია ნუ რავი, ფეხსაცმლის როლას გამოვრიცხავდი, იმიტომ რომ რაღაცა ჩვენი ამბავი არ არის. კავკასიაზე არ ვიცი, ვერ გავიგებთ, გავიგებთ ეგ ამბავი რო ფეხსაცმლის როლა ყველაფერი შესაძლებელია. ხო, ეგ ბუშთან იყო, ან არა. მოდი მათი ვერსია იყოს, მოდი მათი ვერსია იყოს რომ ეტყვის ქალოსია და ატყდება ჩხუბი და ჩვენი ვერსია იყოს რომ ბექა ბასილაია ეტყვის რომ ქალოსია და ატყდება ჩხუბი. აბა. ნახოთ აბა. დაუყურება არ გეღისება და რაცა გაკეთეთ მე უნდა წადი. ხო, არ გვინდა წყევლა. ეხა ნახეთ. წყევლა არ წყევლა ქალოსია. და ეხა ნახეთ რა არის თხოვთ ესეთ აქ ნახეთ. ქალოსიები და პიდარასტები მოიკითხეს ძალიან მართლა ძალიან საჭირო. რა ამბავია ბიჭო? უკაცრავად ხო გავიდეთ ეთერიდან. ეს ქალოსია რა ყოფილა ესე დახოცეს. ხო, ისეთებიო, შენც კი მოიკითხე და მე ვბიждები როცა მიდიან საჩხურად, მაგრამ ელოდებიან რომ გააშველებენ. ეგ შენ არა, ჩხუბის ესეთი ფორმა აი ესეთი საკუთარი აა ეგ თვით გაშველება არის ეს. ეს ეს არის თვით გაშველება. აქედან შენ არა, ნინომ როგორ უნდა გააშველოს? ნინო ვერ გააშველებს. კაი, გავაგზავნეთ. ვერ გააშველებს. კარგი, შემდეგი ვიდეო ვნახოთ. გამოვიცანით ორი. შენ ეხლა მოხვედი ბიჭო. ბიჭო, ნუ მელაპარაკებ. თორე თორე მოიცა, მოიცა. ხამები ქართველ პოლიტიკოსი გამოიყვანო წყობიდან, დაუძახე ბიჭო. ბიჭო. ესე იგი, ანუ უყურეთ, პირველი ვერსია. აწევენ ხელებს და დაიწყებენ გალობას. არა ერთ მგონია. წუთში წაწეული. წელში გასწორდება. ჩაეხუტებიან ერთმანეთს და დაიშლებიან. აა, ჩაეხუტებიან. და მესამე, თავს მიადებენ და ატყდება ჩხუბი. ნუ თავს მიადებენ და ატყდება. მე ჩემი ვერსია შეიძლება რა იყოს, იცი აი ხო თუ არა რა! თუ არა და ჩაგიხუტები ბიჭო და ეხუტებიან და იშლებიან. მოდი ჩვენი ვერსია. მაგარი იყო, კაი. ჩვენი ვერსია იყოს. თუ არა ბიჭო რა! რა ჩაგეხუტები ბიჭო. მოდი! კაია, ეგ აი ეგ არის ჩვენი ეს არის ჩვენი ვერსია. აბა ჩვენ ლევანი არ შეგვარცხვა. რა თქმა უნდა. ლევანი. შენ ეხლა მოხვედი ბიჭო. ბიჭო, ნუ მელაპარაკებ შენ უზრდელო, თორე კი არა. ვინ არის ბიჭო შენი უზრდელო? ოპა! შეუტი. შენი უფ. მშვენიერი. აი ეს ორი მზადნი არა. ხო რა, თან უმცირესობა, მაგარი უმცირესობა. შემდეგი ვიდეო, მოკლედ. ეს რა? ჩვენ ზოგადად ძალადობის წინააღმდეგინი ვართ. უბრალოდ ესე ვერთობით რა. თორე? ოპ, რაღაცისთვის მოემზადა. ჰოპ, რაღაცისთვის მოემზადა. და სავარაუდო პასუხები. დაშლიან მაგიდას. გაარემონტებენ სტუდიას, მე ეს მგონია. ესვრის წამყვანს. ანუ წამყვანს თვითონ წამყვანს ესვრის, ხო? კარგი. მოიცა, მოდი ეხლა გამორიცხვის ამ ხნის ადამიანები არიან, ისინი ხო არ ჩაიდენენ ისეთ სისულელეს, რასაც ჩაიდენდნენ ახალგაზრდა ადამიანები, რაც აქ მაგას როგორ იკადრებენ? რა, როგორ იკადრებენ? მე მგონი უფრო რემონტი მე ვფიქრობ, რომ უფრო იტყვიან, რომ ეს ფასადი ხომ არ შეგვარემ, რემონტისკენ უფრო წავლენ ჩემი. დარბაისელი ხალხი. რას გავს აქაურობა? ჩემი აზრით ხო და გავარემონტო! წამო! ჩემი აზრით წავლენ მაგეთ. მე ვერსია მაქვს, რაღაც ისეთი ტელევიზია ჩანს, რომ შეიძლება არ უნდოდა და შემოენგრათ ეს შემოენგრათ. შემოენგრათ. აი შემოერემონტა. ტელევიზია ისეთი ჩანს, კი. კარგი, გაგრძელებას უყუროთ. ნუ ამბეო, წერი. რა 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 რა. რა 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 რა. ოპა! დაძრე, დაძრე, დაძრე. მაგარი ჩხუბია ბიჭო. ვაიმე! დამდგარი. ყველაზე მაგარი ის დაინახეთ რა იჩალიჩა. არა, არა, წამყვანი ხო ეჩალიჩებოდა იმას და ის ვინც შეუტია რა მაგარი რაღაცა ეს მაგიდა აფარა მიაფარა აპა ფეხებში. აი ბებერი ბებერი რა საშინელება ეხლა. თან ფიქრობ რომ ერთმანეთს არ დაწყვეტ, თან მაგიდა არ უნდა გააფეთქო ინვენტარი. ხო, რომელი უფრო ძვირფასი იქნება? მაგიდა რა გაწერეს. არ დაშალეს სტუდია. კარგი, ძალიან კითხვია რომ გული გვწყდება რომ ჩხუბობ და ერთმანეთს თავპირს უსიებთ, მაგრამ ნუ რა ვქნათ. ჩააბარებ, რა გინდა ეხლა? რატო პროვოკატორობ, აქ? რატო? ვის პროვოკატორობ? კარგით, სიმშვიდე ბატონო. სიმშვიდე. აჰა. წავიდა ფრაზები. რა ფრაზას გამოიყენებენ ჩხუბის დროს? შე არამზადა, შე კორუმპირებულო, შე ნაბო. აჰა. ჩემი აზრით არის ეგ. ჩვენ მაინც რაღაცა მესამე. დაძაბული გვინდა რა ესე. ნუ აი აქამდე ეგრე მოხდა. ამტვრევენ. ეს მეორე ის არის. იმ ყველაფრის ფონზე რაც ჩვენ ნახეთ, შეკორუმპირებულო არაფერი არ არის. მოიცა აქ ვინ ვის რას მიმართავს შენა არა, აქ მარტო რა ფრაზა გაჟღერდება. შეკორუმპირებულო, შე არამზადა, არამზადები და ეგეთები უკვე ნათქვამ ექნებათ შესაბამისად. შენა ნ ვარიანტ გ შენა ფიქრობთ. გთხოვთ. ჩააბარებ, რა გინდა ეხლა? რატო პროვოკატორობ აქ? რატო? ვის პროვოკატორობ? კარგით, სიმშვიდე ბატონო. სიმშვიდე ბატონებო. ხუთი ლარი გადაგიხადეს ეხლა და შენი დედა ბატონო ბატონო. ვაიმე ვაიმე. აი გაჟღერდა. რა გაჟღერდა. მაგრამ იქამდე ისეთი იყო რაც შენ არ გქონდა. ბიჭო ეს როდინდელია, ეს ახალია? ძველია? რა არ ვიცი. მეც არ ვიცი. შემდეგი მოვისმინოთ. იქ ხდებოდა ესეთები. მეორე მაგის სისულელეების ლაპარაკისთვის პასუხს პარტიიდან გაგრიცხა ირმა ინაშვილმა. ირმა ინაშვილი როგორ გამრიცხავდა პარტიიდან გენერალური მდივანი მე ვიყავი მართლა იდიოტო მართლა. ხო, ვინ არის ეს ავადმყოფი ეს? ალეკო, შენ რაღაც ძალიან ზედმეტი შეუძლელო შენ. ხო, თუ შეიძლება, ხო, არა კაცო. თქვი ბიჭო, თქვი პასუხები. თქვი ბიჭო, რას უზავს ალეკო ელისაშვილი მოწინააღმდეგეს? ა. უჩქმედს მოწინააღმდეგეს ლოყაზე. მე მგონი ჩააწიკწიკებს. გააცნობს ჩაწიკწიკებულ საარჩევნო კოდექსს. იცის მე მგონი კი არის სადღაც. ხელით გადავა შეტევაზე. მარცხენა ხელით გადავა შეტევაზე. რა ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი ყოფილა. ხო, ნუ ალბათ მე ფიქრობ, თავიდანვე შეცდომაა დაშვებული. არა, რო ვიცი, გვეცოდინე. ორი მხარე, ორი სხვადასხვა მხარე, რომ ერთ მხარეს აბა, ეგ როგორ დასვეს? ეს უკვე ამბავია. პროვოკაცია არ არის ეს. ან სპეციალურად არის. ზუსტად მაგიტო მოდი, ვარიანტებს მაგიტო დასვეს, რომ ამ გადაცემაში იყოს ასე იყო საჭირო. საჩვენო. კარგი, იქნებ ჯერ ჩააწიკწიკებ. მე მგონია რომ მარჯვენა ხელით გადავა შეტევას. ანუ ბოლო ვარიანტი, მე მგონი ყველა ვარიანტში შეტევაზე რომ გადადის, ხო? ეს არის მეექვსე რაუნდი. ეს არის მეექვსე რაუნდი. ესე იგი თქვენი ვერსია ჩაწიკწიკებასთან დაკავშირებული. აბა. აბა გთხოვთ, ჩვენც ეგ გვაქვს. კი, ვნახოთ. ვინ არის ეს ავადმყოფი ეს? ალეკო, შენ რაღაც ძალიან ზედმეტი შეუძლელო შენ. ხო, თუ შეიძლება, ხო, არა კაცო. მაყურებელი ადამიანები ყურებენ ხო, ხო, ხო. მარცხენა იყო. მარცხენა ხელი იყო. მარცხენა პარტიიდან გაგდებულო მათხოვა რო შენ. რას აკეთებ? ეს ნახე. პარტიიდან გაგდებულო მათხოვა რო არ იყო, ყველაზე ცუდი გინდა. აი ეს იყო. შენი დედა, შენი დედის ეს აპ ეგ არა პარტიიდან ეგ არა პარტია. მე ვიყო პარტიიდან გაგდებული თუ რამეს ვიტყუებოდი ბიჭო. ის აქ ის დოკუმენტური ის დაჯდებოდა. სამი წრედ არხვაში არის. ვაიმე დედა. რა შეიძლება? კარგი, მეგობრებო, ამოიწურა ეს თამაში. ბევრი თავპირის დამტვრევა ვნახეთ, მაგრამ ყველა გადარჩა. ყველა კარგად არის, მე მგონი. და ჩვენ შეგვიძლია მე არა რასაც ვგულოცავთ. მე არა ვარ კარგად. ილოს გარდა არა. ჩვენ ცუდად ვართ, იასნია. შემხედო არა.